სახელითა მამისად და ძისათა და სულისათ მისათ. როგორც ხშირად გვითქვავს ყოველის შემთხვევა აღწერილი წმინდა წერილში, რომელიც ისტორიულად მოხდა, საჭიროებს სიმბოლურ გააზრებასაც, რომ იგი ჩვენად განვიკუთვნოთ. თუ წმინდა წერილის ყოველი სიტყვა არ განუკუთვნეთ საკუთარ თავს, მაშინ ამაოდ დაწერილა ყველაფერი. ყველაფერი თითოეულ ჩვენთაგანს ეკუთვნის, მთლიანად ეკლესიას, კაცობრიობას, მთლიანად ეკლესიას და თითოეულ ჩვენთაგანს. ამგვარად უნდა ვიკითხოთ, ამგვარად უნდა ვხედავდეთ, ამგვარად განვიცდიდეთ. შესაბამისად, როცა უფალი ურნავს ხორციელი უძლურებისაგან, ის სულიერი თვალსაზრისით არის დასანახავი და ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მინიშნება არის სულიერ სიბრმავეს. სულიერი სიბრმავეს არის ფაქტობრივად ადამიანის შინაგანი მდგომარეობის, ადამიანის შინაგანი მდგომარეობის დამახასიათებელი, როცა ადამიანი მკვდარია და ვერ ხედავს, როცა მას არა აქვს აღქმის უნარი მიღმიერი სამყაროს, ისე როგორც ვთქვათ, ხორციელად გარდაცვლილი ადამიანი ვერ აღიქვამს აი მატერიალურ სამყაროს, და ასეთი ადამიანი არ არის ცოცხალი, ასევე სულიერად ადამიანი თუ ვერ აღიქვამს მიღმიერ სამყაროს, და შესაბამისად თითქმის პირუტყვის მდგომარეობაში იმყოფება, იგი სულიერად არის მკვდარი. ასე რომ, როდესაც საუბარია თვალის ახელვაზე, საუბარია სწორედ იმაზე, რომ ადამიანი გააცოცხლა. და იგი გააცოცხლა განკაცებულმა ღმერთმა. და კიდევ ერთხელ ამ სახარებასთან დაკავშირებით, რომელიც მარკოს მახარებელთან მკითხულობ ჩვენ ახლა, რაც წავიკითხეთ, ეს მერვე თავია და პარალელი, თქვათ, ებრაელთა ეპისტოლე, რომელიც მოგვიკითხა მე დავითრემ, სადაც კიდევ ერთხელ არის საუბარი იმის შესახებ, თუ როგორი, თუ რას ნიშნავდა ძველი აღთქმის ჯული, რომელიც იყო ერთგვარი წინასახე იმისა, რაც შემდგომ მოხდა, ის იყო ის აღთქმა, რომელიც იყო წინასახე ახალი აღთქმისა. მაგრამ იქაც უკვე მინიშნება იყო იმასთან დაკავშირებით, რომ მსხვერპლის გარეშე, სამსხვერპლო სისხლის გარეშე არაფერი არ განიწმინდებოდა. თუ რატომ ჭირდებოდა განწმენდას მსხვერპლი თან სისხლიანი, ამაზე ლოგიკური პასუხი ბოლომდე არ არის, ადრევს თქვით, არ ვიცით რატომ არის ესე საჭირო ბოლომდე, თორე რა თქმა უნდა მეტნაკლებად ახსნები არსებობს თეოლოგიაში, მაგრამ ბოლომდე რაციონალურად ამის გაგება ყოველ შემთხვევაში მე არსებს, ჩემთვის გასაგებად ვერსად ვერ მოვიძიე, ყველაზე სწორი პასუხი ჩემთვის გასაგებად ეს არის ეს შემდეგი, რომ რატომ მსხვერპლით, ასეინება ღმერთმა და ყველა ის მსხვერპლის წინა სახე იყო იმ დიდი მსხვერპლისა, რომელიც თავად გაიღო, როცა იგი ადამიანად მოვიდა. ასე როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ თუ როგორ აღუხილა თვალი ამ შემთხვევაშიც, აქ საუბარია სწორედ განკაცებულ ღმერთზე, რომელიც აღუხილს თვალს ადამიანს, თითოეულ ადამიანს, პრინციპში კაცობრიობას პოტენციალში, თუ კაცობრიობას ეს სურს, და აქ ჩანს, რომ ის არის სწორედ შემოქმედი, ნერწყვავს თვალზე სხვა ადგილას, ჩვენ ვიცით, რომ თიხას მოზელს ადამიანი თიხისაგან შეიქმნა და თვალები შეუქმნა თიხისაგან, პირველი სიცოცხლე წყალში აღმოჩნდა და იმ წყლებში, რომ პირველ სამყაროს წყლებში შეიძლება ასე ითქვას, და აქაც თქვათ ნერწყვის სიმბოლო ამისა, ხელის შეხება თვალთა, რომ საკუთარი თითით შექმნა ანთროპომორფულად ვამბობ ღმერთმა ადამიანი, ეს ყველაფერი მიანიშნებს, რომ იესო ქრისტე განკაცებული ღმერთი, ხედავთ რა, ადამიანს არის სამყაროს შემოქმედი და კონკრეტულად ადამიანის შემოქმედი. ასევე ჩანს ისიც, რომ აქ ამ შემთხვევაში, სხვა შემთხვევაში სხვანაირად არის. ეს თუ მაგალითად სხვა შემთხვევაში თქვა იქ თიხას მოზელს, ან სხვა შემთხვევაში საერთოდ არც თიხას მოზელს პირდაპირ ეუბნება, რომ აღიხილნე და აეხილება თვალი, აქ ამ შემთხვევაში ესე იგი ეტაპობრივად ხდება თვალის ახილვა. სხვაგანაც არის მსგავსი შემთხვევა, როდესაც წყალსაცავში, წყალსილვამის წყალსატევში აგზავნის და იქ დააბანინებს. ანუ სხვადასხვა მაგალითები არის, თქვათ, ამ შემთხვევაში განკურნების, ამ შემთხვევაში თვალის ახილვისა, და თითოეული მათგანი
ჩვენ რაღაცას გვასწავლის. თავისუფლად ხადია, ღმერთს არ ჭირდება ეს სიმბოლური ქმედებანი, სიტყვითაც ეტყოდა, ან საერთოდ არ ეტყოდა და ისე აღეხილებოდა, მაგრამ ამ შემთხვევაში ამით ჩვენ რაღაცას გვასწავლის. აქ მე ვფიქრობ ჩვენის წმინდა წერილის ეს ადგილი გვასწავლის იმას, რომ ამ ადამიანის თვალის სახელვაში თავად ამ ადამიანის მონაწილეობა ჩანს. როდესაც პირველად ნერწყვა თვალთა ზედა და დაზდვა ხელი მისი და კითხა მას, რას ხედავ, ის აღიხილა მან თვალები და იტყოდა, ხედავ კაცთა ვითარცა ხეთა მიმომავალთ. ანუ მას ხედველობა მიეცა, მაგრამ არასრულად და ბუნდოვნად ხედავს. და მხოლოდ აი ამის შემდეგ მერმე კვლავ დასხნა ხელი თვალთა მისთა და აღუხილნა და იგი ხედავდა უკვე ბწყინვალე. რატომ გახდა ეს საჭირო? იმიტომ რომ აი აქ ჩვენ გვიჩვენებს უფალო ჩვენი თვალის ახილვაში, რომელიც რას ნიშნავს? ჩვენი სულის გამოღვიძებას, ის რომ ჩვენ ღმერთი დავინახოთ, ის რომ ჩვენი ცხოვრების საზრისი განხორციელდეს, ის რომ ჩვენი გახთობის პროცესი დაიწყოს. ამაში ჩვენ უნდა ვიყოთ თანამონაწილენი. თანამონაწილენი რითი? გაცოცხლებული რწმენით. აი აქ ჩანს რომ მას შეიძლება ასეთი, იმიტომ რომ ეს მიიყვანა სხვა, აი აქ არ არისო თვითონ ითხოვს, გახსოვთ სხვა ადგილებში, როცა ბრმაებს კურნავს, ისინი როგორ ითხოვენ თვითონ. ამ შემთხვევაში ჩვენ წავიკითხეთ, რომ მოგვარეს მას ბრმა და ევედრებოდეს. მოგვარეს, ანუ მას თავად თითქოს რწმენა არა, იმიტომ რომ მოგვარეს, მიიყვანეს და როდესაც პირველი საფეხური ხდება განკურნებისა, შეიძლება ასე ითქვას, როცა ის უკვე ხედავს ბუნდოვნად, მას უკვე რწმენა ეძლევა. და რწმენის შესაბამისა იმედიც და რწმენისა და ანუ გაცოცხლებული რწმენა და გაცოცხლებული რწმენის შესაბამისად ხდება მისი ახილვა. და აქაც ამით გვასწავლის ჩვენ უფალი, რომ რა თქმა უნდა უფალს უნდა რომ ჩვენ ყველანი გადავრჩეთ, რა თქმა უნდა უფალს უნდა რომ ჩვენ ყველანი ვცხოვნდეთ. მაგრამ ამისათვის საჭიროა ჩვენი თანამონაწილეობა აი ამ ჩვენი გადარჩენის საქმეში, ჩვენი ცხონების საქმეში, ჩვენი თანამონაწილეობა უფალთან ურთიერთობაში და არ დაგვავიწყდეს, რომ ეს თანამონაწილეობა ნიშნავს არა რაღაც აბსტრაქტულ წმენას, არამედ ქრისტესადმი რდგულებას, რომელიც ჩვენთვის კვდება. და შესაბამისად ჩვენ ვდგებით ზნეობრივი არჩევანის წინაშე, რომ ჩვენ მას უერთგულოთ როგორც განკაცებულ ღმერთს, რომელსაც შესვალა თველი ძველი აღთქმის მსხვერპლი საკუთარი მსხვერპლშეწირვით. კიდევ ერთხელ მეორებ, ეს ჩვენ ზნეობრივი პასუხისმგებლობის წინაშე გვაყენებს, რომ ჩვენ მას უერთგულოთ გოლგოთამდე და ჩვენს გულში ვატაროთ იგი როგორც განკაცებული ღმერთი, იგი როგორც ჯვარცმული ღმერთი, როგორც პავლე მოციქული გვასწავლის, რომ ცოდვისათვის მოუკვდეთ მასთან ერთად, რომ მასთან ერთად ვიცოცხლოთ, რომ იგი გახდეს ჩვენი სიცოცხლე. სწორედ ამას ნიშნავს და უერთგულოთ მას გარე სამყაროში. სწორედ ამას ნიშნავს ჩვენი რწმენის მიერი თანამონაწილეობა. თუ ჩვენ გვინდა რომ გავცოცხლდეთ, თუ ჩვენ გვინდა რომ დავინახოთ ღმერთი, თუ ჩვენ გვინდა რომ განვიხვდოთ, თუ ჩვენ გვინდა რომ მისი მოწაფენი, მისი მეგობარნი და ზეციური მამიშვილები გავხდეთ. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღმრთისა და მამისა და ზიარება სულისა წმინდის აიყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.